საღამში დობისა უყურებთ კურიერ 9 საათზე თამარ ურუშაძესთან ერთად. სოფლიოს ყურადღების ცენტრში ახლა უკრაინა, სადაც ქვეყნის საზღვრებთა ვითარება უკიდურესად დაძაბულია. მთავარი მოლოდინი დღეს 8 საათს უკავშირდებოდა, სწორედ 8 საათსა და 4 წუთზე დაიწყო ჯო ბაიდენის და ვლადიმერ პუტინის სატელეფონო საუბარი. დიალოგი ამ წუთებშიც გრძელდება. თეთრ სახლში დაზვერვის ინფორმაციაზე დაყნობით უკვე თქვეს, რომ უკრაინაში შეჭრას ნებისმიერ მომენტში ელოდებიან. დავით ნიკურაძეა ვაშინგტონიდან დეტალებით კურიერის ეთერში. დავით, ბოლო ინფორმაციას ველოდებით ჩვენგან. Analiticosebi Washingtonში Joe Bidenis და Vladimir Putinis სატელეფონო საუბრისგან რამე მნიშვნელოვან გარღვევას არ ელოდებოდნენ. Hudson-ის ინსტიტუტის ექსპერტმა ჩვენთან ინტერვიუში თქვა, რომ სატელეფონო საუბრები ადრეც ყოფილა, თუმცა მან არ გამორიცხა, რომ ამერიკის ადმინისტრაციას და მოსკოვს შორის შესაძლოა მოლაპარაკებები სხვა არასაჯარო არხებითაც მიმდინარეობდეს. ამერიკა და მისი მოკავშირეები თანხმდებიან, ეკონომიკური საზღაური იმდენად მაღალი უნდა იყოს, რომ თავად პუტინს არ აძლევდეს ხელს უკრაინაში ესკალაცია. კვირის ბოლოს დადებითი სიგნალი ვიდა გერმანიიდან. ფედერალური მთავრობის წევრმა აღნიშნა, რომ ჩრდილოეთ ნაკადიორის გამორიცხვა სანქციათა პაკეტიდან ბერლინში არავინ აპირებს. ამერიკის შეერთებული შტატები რუსეთის უკრაინაში შეჭრას უკვე ნებისმიერ მომენტში ელოდება. ინფორმაცია ამის შესახებ ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში მრჩეველმა ჯეიკ სალივანმა სპეციალურ ბრიფინგზე გააჟღერა. ვაშინგტონმა ამ ინფორმაციის წყარო დაზვერვა დაასახელა, თუმცა თეთრ სახლში დაზუსტებით არ იციან, მიიღო თუ არა პუტინმა შეჭრაზე საბოლოო გადაწყვეტილება. ჩვენ ისევ ხედავთ რუსეთის მხრიდან ესკალაციის ნიშნებს, მათ შორის ახალი ძალების დამატებას უკრაინის საზღვრებში. Როგორც ადრე განვაცხადეთ, ახლა ვიმყოფებით ვითარებაში, როდესაც შეჭრა ნებისმიერ დროს შეიძლება დაიწყოს, როდესაც ვლადიმერ პუტინი ბრძანების გაცემას გადაწყვეტს. არ გავაკეთებ კომენტარს ჩვენი დაზვერვის ინფორმაციის დეტალებზე, თუმცა ეს შეიძლება დაიწყოს ოლიმპიადის განმავლობაში. უკრაინაში შეჭრის შემთხვევაში რუსეთი დასავლეთისგან უმკაცრეს სანქციებს მიიღებს. ეს ვაშინგტონის პოზიციაა, რომელიც სერგეი ლავროვს დღეს ენტონი ბლინკენმა სატელეფონო საუბრისას უთხრა. ინფორმაციას ამის შესახებ სახელმწიფო დეპარტამენტი ავრცელებს. განცხადებაში ვკითხულობთ, რომ ვაშინგტონი მოსკოვს კრიზისის გადასაჭრელად კვლავ დიალოგის გზას თავაზობს. ჩვენ იმ ფანჯარაში ვართ, როდესაც რუსეთის შეჭრა შეიძლება დაიწყოს ნებისმიერ დროს. ჩვენ არ ვიცით, მიიღო თუ არა პრეზიდენტმა პუტინმა ეს გადაწყვეტილება, მაგრამ ვიცით, რომ მან შექმნა შესაძლებლობა იმოქმედოს ძალიან მოკლე დროში. თუ პრეზიდენტი პუტინი გადაწყვეტს სამხედრო მოქმედებების განხორციელებას, ჩვენ მოკავშირეებთან და პარტნიორებთან კოორდინაციით სწრაფად დავაწესებთ მკაცრ ეკონომიკურ სანქციებს, გავაძლიერებთ უკრაინის უნარს, დაიცვას თავი. თუ რუსეთი გულწრფელად არის დაინტერესებული ამ კრიზისის მოგვარებით, დიპლომატიური და დიალოგის გზით ჩვენ მზად ვართ ამისთვის. რუსეთის შესაძლო სანქციების დაწესებაზე უშიშროების საბჭოში საუბრობენ. აღნიშნავენ, რომ ამერიკის და მისი მოკავშირეების მხრიდან ქმედება ერთიანი იქნება, მიუხედავად იმისა, რომ კვირის დასაწყისში გერმანიის კანცლერის ვაშინგტონში ვიზიტმა ბევრი კითხვისნიშანი გააჩინა და არ დატოვა შთაბეჭდილება, რომ გერმანელები რუსეთის სამხედრო აგრესიის შემთხვევაში ჩრდილოეთ ნაკადიორს გააჩერებენ. კვირის ბოლოს ბერლინიდან უფრო მკაფიო გზავნილები წამოვიდა. გერმანიის ფედერალური მთავრობის წევრმა ვაშინგტონის შეკითხების საპასუხოდ თქვა, რომ ჩრდილოეთ ნაკადიორის გაჩერება შესაძლოა სანქციების შემადგენელი ნაწილი იყოს. ეს კი ნიშნავს საკმაოდ მაღალი ფასის გადახდას მოსკოვისთვის უკრაინაში შეჭრის შემთხვევაში. თუ ბატონი პუტინი ბუნებრივ აირს იარაღად გამოიყენებს ან დააშინებს უკრაინას, არჩევანი მილსადენის დასასრულებლად შესაძლებლობა იქნება. ჩემმა მინისტრმა ეს ნათლად განმარტა პარლამენტში. ჩრდილოეთ ნაკადიორის გაჩერება შესაძლებელია სანქციების პაკეტში. არავის გერმანიაში, არც კანცლერს და არც ვინმეს მთავრობაში არ გამოურიცხავს მილსადენის სანქციათა პაკეტიდან. პრეზიდენტ ბაიდენთან პრესკონფერენციაზე კანცლერმა შოლცმა მკაფიოდ თქვა, რომ ევროპიდან და ამერიკიდან კოორდინირებული პარალელური ღონისძიებები იქნება. რუსთავიორთან ინტერვიუში ანალიტიკოსი რიჩარდ უეიცი განმარტავს, თუ რამდენად დაუცველი იქნებიან სხვა ქვეყნები, მათ შორის საქართველო, თუ კი უკრაინაზე აგრესიის შემთხვევაში დასავლეთის პასუხი სუსტი იქნება. მოსკოვის გავლენის სფეროს აღდგენის არ დაშვება მისი აზრით ამ ქვეყნების დახმარებას და რუსეთის შესაძლო აგრესიის თავიდან აცილებას ითვალისწინებს. ჩემი აზრით, საქართველოს თემა ამ ვითარებაში განსაკუთრებულად მგრძნობიარეა. ბევრი ის პრეტენზია, რომელიც რუსეთს უკრაინის და ნატოს მისამართით აქვს,
საქართველოსაც ეხება. Შიშობ როდესაც ისინი უკრაინით დაკავდებიან, თუ პასუხი სუსტი იქნება, საქართველო მოწყვლადი გახდება. Ვიმედოვნებ, ქართველები ყველანაირი გაუთვალისწინებელი შემთხვევისთვის ემზადებიან და იგივე საკეთებს ნატო და შეერთებული შტატებიც. ისეთივე დახმარება, რომელსაც ვუწევთ უკრაინას, უნდა ჰქონდეს საქართველოსაც. Სამხედრო თვალსაზრისით საქართველო უკრაინაზე სუსტია. Ჩვენ უნდა ავიცილოთ თავიდან საქართველოსთან შეხება, ასევე აზერბაიჯანთან და მოლდოვასთან, რის განზრახვაც ექნებათ მომავალში ყოფილი საბჭოთა სივრცის აღსადგენად ბალტიისპირეთის გამოკლებით. Ucrainași Rusetis, ce s-a zlu agresiaze, Bidenii, Mokavșirebs, Kidevert, Helesaubra. Rusetis agresii, Sapasuhod, Mokavșirebis, Shetanhnen, coordinire bukmede baze, da magali economicuri pasi state se baze. Shertebuli state, Biagmosalet, Europa și Kerzot, Poloneci, Momaokuiras, Tamatebit, Samiata, Samhedros, Kagzaunis. Paralelurat, Mosalodneri, Saptriskamu, Americi, Shertebuli state, Americelebs, Ucraini, Statove, Basurcevs, Tamiati Mokalakebi, Ucraini, Danaseve, Gahkavt. Britanets, Latvijas, Norvegijas da Niderlandeps.